გამარჯობათ ძვირფასოთელე მაყურებლებო, ჩვენ ისევ ერთად ვართ ქართული ტივის არხზე. დღევანდელი ჩვენი საუბრის თემა არის შაქრიანი დიაბეტი და პირის ღრუს ჯანმრთელობა ქალებში. Diabetis moulodneli kartulebebi gza ormkhrivi mozraobit. Amit mera minda vtkva, sataus zalen didi mishnoloba. Amit me minda miganishnot imaze rom diabetis diagnostika da piris ghrus jamtelobis shepaseba zalen mishnolovani aris. Adre svatashuris urotebas aktsebden rapekhsatsmeli atsvi adamias. Ekhlo tsaktseben Piris ghrus naglab urotebas aktsebden, magra mekhla piris ghrus zalen dit urotebas aktsebden. Rogor ari piris ghrus gomareoba, raperis ari kpilebi, ramdeni kpili ari, suni amodis piridan tu ar adamians, amas zalen didi mishnoloba aks. Da piris ghrus jamteloba ar shemoipardeba marto erti organos, tvkat jamtelobis shephasebis tvalsazrisit. Piris ghrus ყველა ორგანოსთან კავშირში არის, ხო, წარმოგიდგენთ პირველ რიგში საკუთრის მოვლენებელ ტრაქტთან. ესეთი გამოთქმა არის ძალიან ძველი და კარგი. Ვით ხარი, ვინ არის შენი მეგობარი და მე გეტყვი, ვინ ხარ შენ. ხო და ვით ხარი, რა შეჭამ, რას მირთვებ და გეტყვი, ვინ ხარ შენ. აი ამასაც საკუთრის ხარისაც ძალიან დიდი მნიშვნელობა აქვს ამხრივ. ეხლა დავადებები საერთოდ როგორ არის შაქრიანი დიაბეტი თქვენ წინა ჩემი გამოსულებიდან ეცით რომ არ არის არც ერთი ქვეყანა სადაც ხდება დიაბეტის ახალი შემთხვევების შემცირება მატულობს და მატულობს დიაბეტის ციფრებმა ახლა მიაღწია 527 მილიონს ეს არის მონაცემი 21 წლის 7 დეკემბრის ყოველდღე მატულობს ახალი შემთხვევები შაქრიანი დიაბეტის Diabetis საერთაშორისო ფედერაცია, რომელსაც აქვს 7 რეგიონი, ყველგან აკეთებს ამის აღრიცხვას ქვეყნებში. ბუნებრივია, სულ ყოფილად ამის აღრიცხვიანობა შეუძლებელია, იმიტომ რომ ადამიანები თვითონ არ მიმართავენ ხოლმე ექიმებს ამ იმ სადაზღვო კამპანიებს, რომლებიც ამ დაავადებების აღრიცხვაზე დიდ როლს თამაშობენ. წარმოიდგინეთ ახლა ესეთი ადვილი დიაგნოსტიკის თვალსაზრისით ჰიპერტენზია, ანუ მაღალი არტერიული წნევა სისტოლური და დიასტოლური, ეს არის პირველი ნომერი კულელი და მისი გავრცელება მილიარდ ნახევარზე მეტია მსოფლიოში. ეს კიდე ნაწილი არის მამათობების, ვისაც რა უნდა ახლა შაქრიანი დიაბეტის დიაგნოსტიკა გასაგებია თითიდან სისხლი უნდა ავიღოთ და პირველი ეჭვიტანელი თუ არის, ის უნდა გადავამოწმოთ მერე ეს ავანტოფოში და თუ პორტატიული გლუკომეტრით მოხდა ამის დიაგნოსტიკა, ეს ბუნებრივია სამედიცინო დაწესებულებისათვის კრიტერიუმი არ არის იმის, რომ დიაგნოზი გაფორმდეს შაქრიანი დიაბეტის. არტერიული ჰიპერტენზიას უნდა გაზომვა. წყნარად უნდა დაჯდეს ავანტოფი, თვითონ შეუძლია გაიზომოს, ოჯახის წევრმა გაუზომოს, შეუძლია ექთანმა გაუზომოს, ექიმმა გაუზომოს, აფთიაქშიც კი ზომავენ. აი ამდენი კომფორტია შექმნილი, წარმოგიდგენთ ადრე ვატო ორი საუკუნის წინ არ იცოდნენ გაზომვა, ეხლა იციან გაზომვა და როგორი საზომი აპარატები არტერიული წნევის. პირის ღრუს დიაგნოსტიკასაც რა უნდა? მივა სტომატოლოგთან, საქართველოში სტომატოლოგები კარგი ავტორიტეტით დამსახურებული ავტორიტეტით სარგებლობენ, გააღებინებს პირს, ნახავს. რასაც ვერ ხედავს თვალებით, ამით გადაუღებენ რენტგენს და ადვილად შეხედავენ ეხლა პანორამული გადაღება შეიძლება მოხდეს ამის და ჩვენი სტომატოლოგები გამოირჩევიან ინოვაციებით და კარგი წამოწყებებით საქართველოში და ავანტოფებშიც კარგი ავტორიტეტი აქვს. როგორც მომჩნევთ, მეც ზეგით კარგი სტომატოლოგების დახმარებით ვსარგებლობ. Diabeti ისეთ დაავადება მატულობს და პირის ღრუს დაავადებებიც მატულობს. პირის ღრუს დაავადებების გავრცელება ფართო ცნობილი არის და წარჩინებული ქვეყნებიც არის, სადაც უვლიან პირის ღრუს დაავადებებს. ეს არის მაგალითად დანია ესეთი ქვეყანა. პირის ღრუს აქცევენ ყურადღებას ბავშვობის პერიოდში, სკოლამდელ ასაკში, სკოლის ასაკში,
scoli şemde gasakşi da 80 წლის ხალს მათ არ თეთრი კარგი ჯანსაღი კბილები, არავითარი პროთეზი, არავითარი იმპლანტი არ ჭირდებათ მათ. Საერთო რაოდენობა მოსახლეობის იზრდება მსოფლიოში და ასევე იზრდება სიმსუქნე და ისეთი დაავადება როგორც არის შაქრიანი დიაბეტი. Ჩვენ ხოლმე ფამილიარულად ვეძახით ტკბილ მეგობრებს. Საქართველოში 300,000-ზე მეტი ამანტყოფი არ დაავადებული შაქრიანი დიაბეტით. Ეს როგორ ვანგარიშობთ ამას? Ну, ბუნებრივია, საქართველო ჯერ არ შედგა იმ თვალსაზრისით, რომ სტატისტიკა კონდეს გამართული. Statisticii საკითხები ნელ-ნელა უნდა მოგვარდეს. Ვერ გეტყვით რომ მოგვარდა, უნდა მოგვარდეს. Ეს მომავალი არ უნდა მოგვარდეს. 10%-ამდე არის სოფლიოში დაავადება, უბრალოდ 10.5%. Საშუალო სოფლიოში დაბლა, საქართველოში შეიძლება იყოს ნაკლები ან მეტი. Თუ მოსახლეობის რაოდენობას ასე პროცენტულად დავთვლით დიაბეტიანთა რაოდენობით და გამომდინარე 300,000-ი გამოდის. Თუ საქართველოში 4 მილიონ ნახევარიანი მოსახლეობა, მაშინ 450 მილიონი გამოდის. Ქსოვილების დაზიანება შაქრიანი დიაბეტის დიაგნოზის დადგენის დროს, აი დღეს მაგალითად დაისვა დიაგნოზი 100 ავანტურს. Აქედან თვალი უკვე გამოვლენილი თვალის გართულებები შაქრიანი დიაბეტისა რეტინოპათიით გამოვლენილი 18%. Ანუ მათ შემდგომში ელოდებათ მხედველობის ხარისხის დაქვეითება და შესაძლებელია შემდეგ ძალიან მნიშვნელოვნად მხედველობის დაკარგვაც. Ბევრ შემთხვევაში თუ დროზე არ იქნა აღმოჩენილი. Ხედავთ პირველ დღეს რა ხდება? Парадокси არის რამოდენიათ შაქრიანი დიაბეტის სიმპტომები აქვს, რასაკვირველია ჩვენ ვიცით ეს სიმპტომები, ეს არის პირის სიმშრალე, ხშირი შარდვა და გაძლიერებული წყურვილი. Შეიძლება კანის სიმშრალეს იყოს სასქესო ორგანოების დაავადება. Შეიძლება გაპრიალებულ ფეხსაცმელზე, შავი ფერის ფეხსაცმელზე ან მუქ ლურჯ ფეხსაცმელზე ფეხსაცმლის პატრონმა აღმოაჩინოს ლაქები, კრისტალების ლაქები, რა არის ეს? Ეს არის შაქარი, რომელიც გამოიყოფა შარდთან ერთად და ეს კრისტალები ქრება ფეხსაცმლის წვერზე და აი ამით შეამჩნევს. ასევე ამავანტყოფებს გულსიზარტო დაავადებები აქვს. Ახლად გამოვლენილი დიაბეტის დროს კიდევ ერთხელ ვიმეორებ, 13% პულსის გაქრობა ქვედა კიდურზე და ინერვაციის შემცირება. Პირველი 12%, მეორე 8%. Და ალბუმინურია 8%-ში, ანუ ცილა შარჩი. ეს რას გვაუცხებს ჩვენ, რას მიგვანიშნებს, რომ თირკმლის ფუნქცია უკვე დაქვეითებულია და მოუნდა უნდა. Ყველა ორგანო განიცდის სასტიკად განიცდის ესეთ შაქრისვლის დარღვევას, მაგრამ მაღალი შაქრის მაჩვენებლებს სისხლის ცირკულაციაში. Და ამ დროს ქსოვილს აკლია შაქარი, გლუკოზა აკლია და ამის გამო რეცეპტორები ელოდებიან შაქარს და ქსოვილთან არ მიდის შაქარი და ირღვევა ფუნქცია. ფეხსიერებაც ტვინს რეზერვები არ აქვს. რეზერვები შაქრის არის ხვიჩში და კუნთებში. Ამის გამო ტვინი ყოველთვის თხოულობს. აი მაგალითად აი დღევანდელი ლექცია, რომელსაც მე კითხულობ თქვენ წინაშე, ეს დაახლოებით ისეთი დათვი თვალი, რომ ითამაშო 45 წუთი ითამაშო ფეხბურთი. წარმოგვიდგენია თანაც ნავარჯიშები უნდა იყო წინასა, ბუნებრივი ახლა მე ამ მხრივ ნავარჯიშები ვარ. Ამ შეერიც არ მოსულა. Იმიტომ რომ ძალიან დიდი რაოდენობა კალორიის იხარჯება ამ დროს. ესე იგი, სულ ერთად ყველა ამ გართულებებს თუ ავიღებთ, ქსოვილების დაზიანების გართულებებს, ტიპიური შაქრიანი დიაბეტის დიაგნოზის დადგენის დროს, მთლიანად არის 55%, ანუ ნახევარზე მეტი. ხო წარმოგიდგენიათ, კიდე სხვა გართულებები იშვიათი, რომ დავამატოთ ამას, ეს პროცენტი უფრო მეტად გაიზრდება. Არც ერთ სხვა ქრონიკულ დაავადებას არ ახლავს იმდენი გართულება, რაც შაქრიანი დიაბეტს. Და დეკომპენსაციის სას ის პრაქტიკულად ორგანიზმის ყველა სისტემას აზიანებს. თავის ტვინიდან დაწყებული დამთავრებული ფეხებამდე. თვალით უხილავი
Sulili bocșcoebi stonese. Stai sulili bocșcoebi elodeba, rasicit, holduis elodeba, mas receptorebie, glucoza se elodeba. Da, glucoza ruarmidis, zuke, adreulat, nadrevat, itzkeps, taberebas. Aseve, hvizilic, romelic, gatschimul deba, darbuli procesis dros, isit, itzkeps, gatschimul deba. Rarulz tamashos, metaboluri, mehsereba, da, melpidirobis efecti. Hiperglicemia, da, satskihi, uarkopiti, metaboluri, mehsereba. Zrdis gartulebebis da problemebis shoreul risks. Uarqopiti metaboluri mekhserebis an memkvidreobis efektis damangreveli gavlena shenarchunobulia mashinats ki rotsa glikohemoglobini glikemis integraluri machonebeli aris samizne machoneblis donezze rats khels ushlis uamrav stomatologiur ghonizebas mat shoris implantatis chaqenebas tu es integraluri machonebeli glukozis anu, samitis ganulobashi, momotebuli glukozis machonebeli, magali ari implants ar gauketebs stomatologi. Es ari choulebriot uge chvenma stomatologebis didma natsilma itsis es ambavi, da mesaidan vitsie da gasakutrebulat ki komplimentis tkma ki ar minda. Es qualaperi chven ert auditoriashi gvaqs chatarebuli es khedvebi chveni, mati khedva chveni khedva da unda itkvas ჩვენი ძირფასი კოლეგების სტომატოლოგების მიმართ, რომ ისინი ზათარიან ინტეგრაციისათვის და ისინი არიან ექიმები, თუ ავიღებთ თქვა და შევადარებთ ოჯახის ექიმებს, ისინი არაფრით არ ჩამორჩებიან ოჯახის ექიმებს ახალი დაავადებების დადგენაში, ან ძველი დაავადებების გართულების თქვა მიმდინარეობასთან დაკავშირებით კომენტარებში არავის არ ჩამორჩებიან და მე პირადად ძალიან კარგი ურთიერთობა მაქვს stomatologებთან, მათი ასოციაციასთან, ყველაფერს. Მე ვფიქრობ, რომ ჩვენ ერთხელ კიდევ მოვიცრით და უკეთესი ტექნიკური გვექნება საშუალებები ტელევიზიაში, ვაჩვენებთ ძალიან კარგს ასე მოხსენებებს ამასთან დაკავშირებით და კარგ კომენტარებსაც გავაკეთებთ, დემონსტრაციებს გავაკეთებთ კლინიკური და ამატობებისათვის სასარგებლო ინფორმაციას გადმოგცემთ ყველას. Დიაბეტი, გართულებები და მკურნალობა. Ela tuali avut, tuali funcția cu ei, te văd, avant ofi, amasând dacă am și revit, zale în canerul lui Bulia, dar ce unii ziuri pasit cu elime cu brebi, ca să cu trebulat, nerul lui Meno, de să zuețrat, tuali hedelobis cu dar asta defecte pe gaci de vom avut în el, de și el, să faci obis gaci des, diabetis ganvitare va sta nertat, bine, an, hanzili vidului zganul, și diabetis asax, zale din nișul miocardiomis infarcti, ასევე ორჯერ მეტად აკამანტებს მიოკარდიომის ინფარქტი დიაბეტის ფონზე. Შეიძლება უფრო მეტადაც. Თირკმის უკუანისობაც ასევე სამჯერ მეტად აქვს. Ინსულტის მაღალი არის. Ეს ყველაფერი როცა ერთად არის და დაემატება ამას სიგარეტის მოწევა, ესეც ძალიან ცუდი ფაქტორი არის. Სიგარეტის მწველი დიაბეტიანი ამანტოფები ისინი თავისი ცხოვრების ხანძირობას am sirebe 15 წლით, minimum 15 წლით. Ამ მოგეხსენებათ, კიდე მე ვიმეორებ ამას და მე ასე როგორც მოქალაქე, როგორც ექიმი, როგორც მეგობარი იმ ხალხის, ვინც სიგარეტის წებისაგან წავიდა ამ პრობლემიდან და დააჩქარდა მათი წასვლა, მათი შესანიშნავი მოღვაწეობა შეწყდა, მე არ შემიძლია არ ვიყო ასე ემოციების გარეშე ამასთან დაკავშირებით. Da, ყველაფერი ეს ფაქტორია ამ სერიოზული დაავადებების გარდა იწყება პირისხვის პრობლემები სიგარეტის მოწევასთანაც დაკავშირებით და პირისხვის აზიანებს სიგარეტი აზიანებს იმიტომ რომ 8000 შხამი ამ სიგარეში დაბარა იქნება ტემპერატურაც არაბუნებრივი არის ჯერ მარტო დაუშვათ კარგი თუთუნში არაფერი მავნებელი არ არის დაუშვათ მოვეფეროთ და ვთქვათ რომ ანგელოზია თუთუნი ქაღალდი ფილტრი ქაღალდის ბოლი არ არის კანცეროგენი, კანცეროგენია. კბილებს რას უშვება, ხო წარმოგიდგენთ, ილექება, ამდენი შხამი ილექება პირისხვილში და მეორე გადადის ეს ყველაფერი ცირკულირებს ისში და რამდენი კომპლექსი იქნება, თქვა და შაქრიანი დიაბეტი თუ არის დამატებული, კუჭნაწლავის ტრაქტის რაიმე აშლილობა, ხო წარმოგიდგენთ რა კოქტეილი იქნება მავნებელი ნივთიერებების ერთად. ამიტომაც არის ხშირად ამპუტაცია. Ამპუტაციების შემთხვევები მსოფლიოში იზრდება იქამდე, რომ საერთაშორისო ასოციაცია ამპუტაციის წინამდებ ბრძოლის, რომლის წევრი მე ვარ და წარმოვადგენ საქართველოს, ჩვენ გარკვეულ გეგმებს ვაკეთებთ, მოამზადეთ ხალხი
შევქმნით კაბინეტები, ეხლა ზუგდიდში მიყავით, იქაც ვისაუბრეთ ამასთან დაკავშირებით და ამოტოვებს ნახულობთ და შედარებით. Უნდა გითხრათ, რომ საქართველოში ნაკლებია შემთხვევები. Ერთი შემთხვევაც რო იყოს, იმაზეც უნდა ვიბრძოლოთ, რომ საქართველოში საერთოდ არ იყოს დიაბეტისაგან ამპუტაცია. Რატო არ შეიძლება? Კი, ცოტა ფანტაზია საგავს, მაგრამ გაიდლაინებში ხო წერია, ბოლო მომენტამდე უნდა ვიბრძოლოთ ამისათვის. Საქართველოში არ თარგმნილი ეს გაიდლაინი არის, ყველა ექიმ შეურია ნახოს ეს გაიდლაინი და საქართველო 26-ე ქვეყანა, რომელმაც ქართულ ენაზე თარგმნა ინგლისურ და ესპანურ ენაზე დაწერილი გაიდლაინი, ამის ინტერპრეტაციები ახალიც გვაქვს და ყველა იმ ხალხს, ვინც ამის ავტორია და იბრძვის მსოფლიოში, რომ კიდურები კარგი ქონდეთ დიაბეტიანებს, ამას ყველას ვიცნობთ კარგად და ძალიან დაახლოებული ვართ და ჩვენ ამბიციები არ გვაქვს ფანტაზიიდან მოტანილი, რეალური ამბიციები გვაქვს, რომ 50%-ით შევამციროთ ამპუტაციების რაოდენობა. ყველასთან მზადავართ თანამშრომლობისათვის. Თუ იქნება ვინმე მერიიდან, იქნება არა მარტო ქალაქ თბილისის მერიიდან, გუბერნატორები, რეგიონების ქალაქის თავები, ექიმები, კერძო დაწესებულების ხელმძღვანელები, სადაზღვო კამპანიების მენეჯერები, მათთან ერთად დავამუშავებთ ამათ. Იმიტომ ის ცოდნა რა ჩვენ გვაქვს, მათ ბუნებრივია პროფესიული ცოდნა არ აქვს, მათ აქვს გარკვეული პატრიოტული ინტერესი, სპორტული ინტერესიც აქვს, რომ საქართველოში არც ერთი კაცი არ უნდა იყოს ფეხმოჭრილი, საცოდოობა არ. Ეხლა ეს გართულებები, დიაბეტის გართულებებზე რატო გახსენებთ კიდე? ორსულობის გართულებები, ნერვების დაზიანება, ორსული ქალი, რომელსაც დიაბეტი აქვს, აქვს უფლება თუ არა ხალდეს შვილი? მანამდე სანამ იფიქრებს, რომ დაორსულდეს, მანამდე დიაბეტის მოვლა უნდა იყოს ინტენსიური, გასაგებიანით ლაპარაკობ ამას, მე დიაბეტი უნდა იყოს ნორმის ფარგლებში, ყველაფერი დიაბეტთან დაკავშირებით, შაქრის მაჩვენებელი სისხლში, სისხლის გლუკოზა უნდა იყოს ნორმის ფარგლებში ჭამამდე, უნდა იყოს ასევე ნორმაში ჭამის შემდეგ 2 საათი გავა და ამის მერე ჩვენ ნებართვას მივცეთ და ამას ჭირდება ყველაფერი 3 თვე. ჩვეულებრივად ახალგაზრდებში კარგად ხდება კომპენსაცია, თუ მოტივაცია აქვს ახალგაზრდა ქალს, მის ოჯახის წევრებს, პირველ რიგში ქმარს, მშობლებს, დედამთილს, მამამთილს, ნამის მოგვარება შეიძლება. ნერვების დაზიანება, აი ნერვები, სწორედ ნერვული დაბოლოებები, მცირე ზომის, ძალიან მცირე ზომის ბოჭკოები განიცდიან ხოლმე დეფიციტს გლუკოზაში და იქ რეცეპტორები ელოდებიან ამ გლუკოზას და გლუკოზა არ არის, ვინაიდან თქვენ კარგად გაიგეთ, რამდენიმე წუთის წინ ის არის სისხლში გაჩერებული და ქსოვილს არ აქვს, უჯრედს არ აქვს. სექსუალური დისფუნქცია, ესეც ნერვული გართულებებიდან არის, ნერვების დაბოლოებების დაზიანებიდან არის და სექსუალური თუ აქვს დიაბეტიან პირს რაიმე გართულება, ის სექსუპათოლოგთან კი არ უნდა მივიდეს, უნდა მივიდეს პირველ რიგში ენდოკრინოლოგთან, იმიტომ რომ ეს არის დიაბეტის ცუდი მოვლისაგან განვითარებული, ანუ დეკომპენსირებული არის დიაბეტი, კომპენსირებული, კარგად მოვლილი, როდესაც სისხლის შაქრის მაჩვენებელი თითქმის არ განსხვავდება ნორმალური ადამიანის სისხლის შაქრის მაჩვენებლისაგან და არც გლიკოჰემოგლობინი არ განსხვავდება. ოდნავ შეიძლება იყოს დანამალი რაღაცა, რომელიც მავნებლობას არ გამოიწვევს. ამის მაჩვენებლები ყველა პროფესიონალმა ენდოკრინოლოგმა იცის. ზოგჯერ ამის შესახებ აი ხედავთ, იციან სტომატოლოგებმა, სხვა ექიმებიდან თუ ავარჩევთ ვინმე, სტომატოლოგები ყველაზე კარგად თანამშრომლობენ დიაბეტოლოგებთან. აი მე მყავდა ერთი ქალბატონი, ჩემი პაციენტი იყო, ნაზიკო ნიშნიანიძე, აი თემური და რამაზ ხურუძეების დედა, არაჩვეულებრივი ექიმი იყო. ერთი 20 ამომყოფი ყავს ჩემთან გამოგზავნილი, პირის ღრუში როგორ ჩახედავ და იმთას დასვამდა დიაგნოზს, თქვენ დიაბეტი გაქვთ, გაიზომეთ შაქარი და მიდით ენდოკრინოლოგთან. ეს ძალიან დასაფასებელია, რომ ამას ამჩნევ და კარგად. აი სხვათაშორის ამ აღმოჩენის მხრივ ოფტალმოლოგებს ასწრებენ, სხვათაშორის ამ დიაბეტის ასე ვთქვათ აღმოჩენით ჩვენი ძვირფასი სტომატოლოგები. შაქრიან დიაბეტის ბევრი გართულებაა, მაგრამ ძირითადი არის 5 კლასიკური გართულება. ეს არის თვალის გართულება, რომელსაც სამედიცინო ტერმინით ეძახიან რეტინოპათიას, თირკმელების გართულება,
nefropatia se zahian da nervi dabolobebs gartuleba neuropatia diabeturi neuropatia kosis zarta davadebebs koronaluri artebebs davadeba insulti da periferiuli arteriuli davadeba amas ezahian cardioautonomuri neuropatias terpis datsmuleba da jrelobebs tsudi shekhortseba diabetul terps da bolodros piris gus davadebebi ituleba shafrien diabetis მეექვსე ძირითად გართულებად. Ესე იგი, პირის ღრუს დაავადებები ითვლება შაქრიანი დიაბეტის მეექვსე ძირითად გართულებად. Პირის ღრუს დაავადებები, კვლევების მონაცემებით დედამიწის მოსახლეობის 90%-ს აქვს პირის ღრუს დაავადება. Წარმოდგენია 90%-ს, ანუ თითქმის 4 მილიარდს, თითქმის 4 მილიარდს. Parodontis davadebebi ert-erti qvelaze gavtselebuli kronikuli infektsiuri davadeba shepasebis kriteriumidan gamdine zdasuli asakis pirebshi misi gavtseleba merkheobs 10-dan 90%-amde dabari da sashvalo shemosavlis kveqnebshi urbanizatsia itsvebs shakhrien diabetis da piris ghrus davadebebs katastrofuls zdas aragadamdebebi davadebebis მათ შორის შაქრიანი დიაბეტის და პირის ღრუს დაავადებების საერთო რისკის ფაქტორები არის რა? Პირველი, არ გაგიგებით, წეველობა. სხვადასხვა წეველობა ასევე პირველი რისკის ფაქტორია შარდის ბუშტის კანცერის განვითარებაში ქალებისათვის. ალკოჰოლის ჭარბი რაოდენობით მოხმარება. Მე არა ვარ იმის მომხრე, რომ მთლიანად აუგზავნოთ ალკოჰოლი ავანტყოფს. Ზომიერად უნდა მიიღოს. Adresa ai sa intereso ez davakvirdi ertikviris gamalobashi patsientebi moviden da miuchedevat svadasva socialur kulturuli donisa qolas ertnaeri shekidva khunda rodi shemidia davlio chemi pasukhi esetia chem modi gavasorot valebi gavisumrot gavasorot ra magali shakris machvenebri davigonot normaze randomime tvis gamalobashi da მერე დავაყენოთ ეს საკითხი განხილვისათვის. Მე კიდევ ერთხელ ვიმეორებ, არ ხარ მომხრე რომ მთლიანად აუგზავნოთ, მაგრამ თუ ჯერ მიზანი მიღწეული არ არის, და რატომ მოდის ჩემთან ავანტყოფი, ერთად მივახციოთ რა მიზანს, რომ მას არ კონდეს გართულებების საშიშროება, ახალი სხვა გართულებების. Თუ არსებობს ეს გართულება უნდა გავაჩეროთ, ან არ მოხდეს პროგრესირება, ან უნდა მოხდეს რეგრესი, უგანვითარებ უნდა მოხდეს გართულების სამოდიანიად არაჯანსაღი შაქრები დიდარი საკვებიც არის პირის ღრუს და ბევრი და 4 ძირითადი არაგადამდები დაავადების გულის დაავადება გულის არტა შაქრიანი დიაბეტი კიბო და ფილტების ქრონიკული ობსტრუქციული დაავადება აი ამ 4 დაავადების განვითარებაში ძალიან დიდი მნიშვნელობა აქვს ამ ფაქტორებს კიდევ ერთხელ გავიმეორებ წეველობა ალკოჰოლი და არაჯანსაღი შაქრები, დიბარი საკვები, კონსერვანტით გაკეთებული ხილის წვენები და ასე შემდეგ. ამავდროულად სამედიცინო კვლევებმა გვიჩვენა, რომ შაქრიანი დიაბეტის და პარადონტიტის განვითარებას პროგრესირება შორის არსებობს მჭიდრო კავშირი. პარადონტოს არ ხმარობენ სიტყვას უკვე, პარადონტიტს ხმარობენ. Vitamini D deficiti, asta e tot riscul factorii amăștă, dar vitamini D deficiti ca obțelebuli a rogolis mozdilebs, asta e bavșepși de mozardepși. Ratuari ca obțelebuli, într-o rost, sacuepși are le vitamini D. Gardamisa, asta e zischivep tam contacti, ce în mozahulebos ne-a plebat axahla. Termini tu ihmat, ceașușul și nu pe și ar iau la nivel de salamonde, tu oameni de oba, e bagai să ne dea cu imistros, ramdeni adamiani, e gamu vida care te conta contactim zis hibeta, la gleba zi. Să cartulul, nați dobri, vitamin des, deficitul raion și într-o zaptar și zis hibebi cu aglia ce. Da să acum și tu în care gata zi, tu scandinavis că ne bidanăți chiar examen, mă husep să nu mă atcondet, ჯანსაღი კავშირი ზესთან. Ეხლა ამ ზესთან დაკავშირებით ასევე არის კანცეროფობია, ანუ კანცერის მიმართ შიში განსაკუთრებული და ზის სხივებისაგან დაცვა, კანის დაცვა იწვევს კიბოს, კანის კიბოს იწვევს, ამიტომ ბევრს ეშინია. Ეხლა წარმოვიდგინეთ პარადოქსალური სიტუაცია შეიქმნა. Შვედეთში, ფინეთში და ნორვეგიაში იმდენივე დაბალი კონტაქტი აქვს ზის სხივებთან,
că vor scoate Israel și, da, să verzinești. În toată am căgănem și s-am crezut că ieși în el, asta în contact. Da, matem i-am zis, scrie iar ales, în toată mobil să-mi văd, excluzim e tie zamtari. Am căgănem și. Și vor tis căgănem și. Cargați nobili, iar un vitamini, des deficiti, uar popitat mohmedeps, zlomani sistemis garnitare, bază, da, mi-i ceam telo bază. Asebe, zian de ba insularului aparat. Da, vitamin D, asebe, deficitul situației și calculul rostamașul sistemului antebebis garnitare bașii. Culebebis monacemul de vitamin D deficit, dacă și revoluiam teli, rigi, aragadam debi, matșolis, cursis, asta dau debi, șahrien debi, schimbos, da, iris, gus, dau debebis garnitare bașii. Da, ahali roli, ahali, ahali hedma, asta ne și revoluiam vitamin D, unda e cos normașii. Da, iris, gus, dau debașii, leba condes, coela asași. Pavșeps ar da conde, dar Dania și Esari, Zalia, Cargi, Segi, monitoring, am asta ca și rept, Terit, Horebis, Ganolova și da, Dania, Sotașori, Tel Sofrius, Asaulis. Pe picru, ce în stomatologie, ce drum ca și rept, Daniel, Echimeptan, Cavatoni, Ketevan, Ovulișuli, Aris, Hemzoneli, am asociații, am asociații, ce drum ca și rept, Sofrius, stomatologie, Ptan, Memat, Ert Congrese, Mohsenevit, Gamovedi, Batumși, da, moțiunile au de sau câte sunt halchi, elitaluri halchi, stomatologiuri, asociație, federație, prezidente, copilii prezidente, samamamlu prezidente, da, el, matcantan, romelicarii, italii, smokalache, da, mă vor de ghidez, da, Facebook-ze, mă vor de ghidez, suzere, ștabeci de ghidez, e sacatul și ce-a o revoluție, otrgertu, hudgerare, n-am vorbit, sacatul și, da, la două, parul aș putea nața mascar din ego produa, ca și colegia lui. Echla gulis da mă de bebi insulti, și a crian diabeti sim sucne. Da? Arte de bebi, Alzheimer da mă de bebi, canceri, da arce vops, mă nața ne birun. Iris gulis da mă de bebi, da sa cu trebuit, aradonti de bebi, sistemul da mă de bebi, zlav, riskis factor țarul atkens. Hai să te am bebi, iarăi. Glicemia este controlată paradontiti. Tip I ori șafrien diabeti, ertisprui, dar mi-e ori în hrib, paradontitemi. Acari, dar voi avea tip I ori șafrien diabeti, lipiduri, sfis, schimone, jaurebis. Da, asebe am glucotoxiul bisagan, dar lipotoxiul bisagan, iseti din terebe, ce am avut libe vahteba, dacă voi avea sis dar voi și, romisi gațova, ce uzile beliare. Dar aceea e pe rizulus, Zacari, antebis markerebi, ibudeps, antebis markerebi, da, oela organos azianeps. Oela organoze, catatis es arcebuli, ceabudebuli, infecția. Stomatologi tam parveli, are țminda Apolonia, ai, hedau, te seti, esiski aris, a, istoriulat, da, grovili, codnaro, piris rus, da, Ilisulus Giantelubas Datsuandoga, Cmindani Apolonia, Aristomatolog Tam Parveli. Șacrien diabetis decompensatis da suboptimaluri compensatis dros, rodesas infecțiebis mimat rezistentoba dacă itebulia de celulobevi ciudat horțteba, sacținoblat matulob spiris huzda, zilebis davadebebis ganitareba. Aseru hedat, moulili diabetis dros, spiris huzurati, Uketesia, dar moulele diabetis drus, cartule bebiari. Gradi hiperglicemia, hangzilivi, magali șatris, șemțoluba, se schițuie, nețu și glucozis donis matebas, dar piris simșurale. Se schițuie, schuri piris rus, seriozuri probleme bis mize zihteba. Arapim da pe șacari are cam un țeu, ian, infecție bis. Imunitetis dacă e teba. Es cel de bani, es mecanism, ia să cot, kvedaki dusit. Șacrien diabetis, damahasete, piris rus, socomani de bacterii, infecție, piris rus, bilixovile, sete patologie, rogorica, parodontis, tava de bebi, parodontitita, gingiviti, sanerți, odagirgule, disfuncție, gemos, șerzene, șerzma. Cardamice, șacrien diabetis, drosu, prohșiria, sete patologie, rogorica, piris rus, lorcomani, stazianeba, stomatiti, geografiului, ena, autosebiani, migrațiului, glositi, traumului, scurida, sva.
tipi 1 და tipi 2 შაქრიანი დიაბეტისთვის დამახასიათებელია შემდეგი პირისხის პათოლოგიები და სიმპტომები. Gingivitis. Tipi 1 დიაბეტი უფრო ახალგაზრდებს აქვს, tipi 2 უფრო ასაკოვან ხალხს. Პარადონტიტები. Კარიესი, კვირის დაკარგვა, პირისხის კანდიდოზი, პირის ლორწოვანის ცვლილი და ფიბრომა, პირისხში ჭრილობების ცუდი შეხორცება. Ქსეროსტომა, სანერეცხო ჯირკვლების ჰიპერფუნქცია, სიალოზი, წვა პირისღრუში, გემოს არასწორი აღქმა. Ანუ გარკვეული გემოს დაკარგვაც კი ხდება ამ ნეიროპათიების გამო. Თვალის ხვრელაც ხდება რეტინოპათია, რეტინოპათიის დიაგნოზი ზოგჯერ როგორ ისმება, იცი? Აი, ავადმყოფს ვაჩვენებ ხოლმე ყვითელ ფერს. Და მე ტიპს არ გებულობ, იცი რას ვაჩვენებ ხოლმე? Van Gogh-ის მზეს უმზირის სურათს ვაჩვენებ და თუ ამოტყობა ვერ ამოიცნო ყვითელი ფერი, შესაძლებელია რომ ეჭვშევიტანოთ იმაში, რომ მას აქვს უკვე დიაბეტური რეტინოპათია. Ვიდანდან ეს რეცეპტორები სკაქრობა ხდება ფერის საქმის. Რა კავშირი არის შაქრიანი დიაბეტის და პაროდონტის დაავადებებს შორის? Პაროდონტის დაავადებები აღენიშნება დიაბეტიან პირთა 22%-ს. Შაქრიანი დიაბეტის დროს პაროდონტის დაავადებები რამდენჯერ მატულობს, იცი? 3-ჯერ, 4-ჯერ უფრო ხშირია ვიდრე მის გარეშე. Და პაროდონტის დაავადებების განვითარებაზე გავლენას ახდენს გლიკემიის კონტროლის ხარისხი, შაქრიანი დიაბეტის მძიმე ქრონიკული გართულებების არსებობა. Არსებობს მონაცემები იმ შესახებ, რომ პაროდონტის დაავადების რისკი და მისი პროგრესირება იზრდება პაციენტის ასაკთან და დიაბეტის ხანგრძლივობასთან ერთად. Დიაბეტის ხანგრძლივობას ძალიან დიდი მნიშვნელობა აქვს და თავიდანვე ბუნებრივია ამათყოფი რომ გეტყვის, აი მე დამეწყო ვთქვათ 5 წლის წინათ. შესაძლებელია რომ მას 10 წლის წინათ დაეწყო. Თქვენ უნდა ჩააცილდეთ კიდე, აბა რა დაავადებები გადაიტანა ამ დიაბეტს, წინ უსწრებს ხოლმე ინფარქტი, ინსულტი, აიგივე პაროდონტი, დაზიანება და ვიტამინ D-ს დეფიციტი თუ ადრე აღწერილი არის. ვიტამინი D წელს აი ამ ბოლო ხანში განისთვის ასევე ბუმს. ადრე რაკეტთან დაკავშირებით დიდი ბუმი იყო მსოფლიოში, მთელ მსოფლიოს ასმევდნენ თევზის ზეთს, რაც მისაღება ცოტა რთული არის და ძნელი არის. ზოგი ამ გემოვნებას დაკავშირებით გართულებები აქვს ამ თევზის კონტან და ზეთთან დაკავშირებით, ისინი ვერ იღებენ ამას. ეხლა ახალი თაობა არის, ამასთან დაკავშირებით ჩვენ კიდე გვექნება შეხვედრები და გაგაცნობთ კიდე სიახლეს რა არის ვიტამინის D-ს დეფიციტთან ახალი და საინტერესო ფაქტორები, რომლებიც ზრდის პაროდონტის დაავადებების რისკს შაქრიანი დიაბეტის დროს, შემდეგი არის. როგორც მოგახსენეთ, შაქრიანი დიაბეტის ხანგრძლივობა ყველა დაავადებაზე მოქმედებს, მათ შორის ამ სფეროზეც, პირისხის ჯანმრთელობის სფეროზეც. გლიკემიის კონტროლის დონე, გართულებების არსებობა, სიზარგვების დაავადებები, ანგიოპათია, ჭრილობების ცუდი შეხორცება კანის და კუნთოვანი მასის დაზიანებისას, ნეფროპათია თირკმელების დაზიანებისას, ნერვული სისტემის დაზიანებისას, ნეიროპათია და თვალის ფუნქციის დაქვეითებასთან დაკავშირებით რეტინოპათია. Და ყველა ეს ვთქვათ დავაფიქსირეთ ჩვენს გართულებით. ყველა დაავადებას აქვს შანსი პროგრესირებადი იყოს. Პროგრესირებადი ცუდი ვარიანტი ვიძახიმე, რომ დამძიმდეს უფრო. Თანმხლები რისკის ფაქტორები ასევე ყველაზე მეტი აქვს შაქრიანი დიაბეტს ყველა ქრონიკულ დაავადებებთან შედარებით. Რატომ? იმიტომ რომ დიაბეტით ერთი მხრივ საშიში მომოქმედებელი დაავადება, მაგრამ მეორე მხრივ თუ შევადარეთ სხვა დაავადებებს, სხვა დაავადებებთან შედარებით უფრო მოსავლელია, კარგად მოსავლელია. პუბერტატი, ორსულობა, მენოპაუზა, აი ესეც ჰორმონალური ძვლები, რასაგვარი გამოსაც მნიშვნელობა და ისინი შედიან თანმხლები რისკის ფაქტორების თავში. წამლები, სხვადასხვა წამალი შეიძლება თვითკუნალობა არ უნდა იყოს ამასთან დაკავშირებით. ჩვენი სტომატოლოგები ძალიან გულისხმიერი ხალხია და ყველაფერი შეუნთანხმებით ამასთან დაკავშირებით. პირისღრუში ნადები, ენაზე ნადები, წეველობა, სტრესი. წეველობას შეიძლება თავი დაანებო თვითონ ნებისყოფით, თავისი ნებისყოფის მობილიზაციით ამოტყობები 30-35%-ში თავს ანებებენ სიგარეტის მოწევას. დანარჩენ შემთხვევაში აუცილებელია კონსულტაციის ჩატარება ექიმებთან. ზოგად ექიმებთან კი არა, ექიმებთან, რომელთაც აქვს სპეციალური განათლება ამასთან მიღებული, მოტივაცია მაღალი და ყველა
Samaritian Sadrudis Danishno. Pur cascadian, tanhlebi, factori de simptome, bislomerista, ahlaus, cevelobis, danebobis, proces, are sfada sfa. Și asta se rebelia, pilot riși, un ahveli samoheba, te vidă. Hvela, am asumat ca și revit. Eshvela, spune privia, zil sarpevs. Uziloba, șeleba, depresivul sindrom iscondes, scarpe, uzilat, gamohatuli, am asumat smogla unda. Uli spune și asta se rebelia, civile bicondes, pacientele, dar ne bebiți procesi, tachicardia, am asumat smogla unda, specialul preparate, unda mie, costoiesc, tavis. Am atropit, am preparat eu vermiile, asta, vezi ce îmi trebuie de camule riscan vermiile. Informația asta vei vezi mezoglu să gânei, asta mi mezoglu se lasă cum problema. Mezoglu spunea că și arge pe situația și diagnoza este cu analogii de diroli act. Am tot romul să zara să vă tag da niște nu preparat da. Sota hașive, uite, tavis, sacme, sacme, tavis, sipka, cam uite ce stau, sindiscuri, am atropis lumareva, uesrat, este dat sudi, uares de bag. Ramohto, vinda, viniște, spune, avem mezogul, mă da, viniște, esmi u rebelie. Și a creia în diabetis de piris, gruz, dava de bebis dros, es tweet cu naloba de ceare, vara competentul de halvis, mi u rebelie. Imitul, es ori problema, ca să cătări zime, tweet, tatsoeva, cats. Radgan, manu da mouaros, diabetis da piris gus dava da bebis, koni ahvoblebs. Da da ehmaros ojahis, evres piris gus, jamterubis, shenar chunebashi. Ai ehla imden ragasa chamutule menșeleba, ai kasa cu trebit kaceba mousin da nama, se ra rolia kai kalebs, da da da. Escola peri, aziul hedwar erari, marto, europul hedwar erari, saer tașorus o hedwar, zeti. Sorida jansahi kweba, kas. Didi roli a camasi. Piris rus higiena, aratu piradi aramet, ojahia roli a camasi. Sori cu naloba, aseve kali a camponi. Endocrinologtan hshiri viziti, kmars vinax semps, a ce mi practici dan getuit. Otmus da procent, ci kali bzdulamen, kris runave, ozna otri saati, ozna otri švice, švitit iz gamolobași, viraši. Sori cu naloba condes, მეუღლეს ქმარს ენდოკრინოლოგთან როდის მივიდეს რა უცილებელი ვიზიტი არ გამოტოვოს ცოლი ახსენებს ქმარს ოჯახის ყველა წევრის რეგულარული ვიზიტი სტომატოლოგთან წელიწადში ორჯერ მაინც უნდა იყოს და ამას აკეთებს ვინა ერთადერთი ქალი და ამასთან კიდე ამ პაპირისგან ამის მიუხედავად კიდე ქალს ემატება რა ის არის ერთადერთი მარჩენალი დამაკავშირებელი ქმრის ნათესავების ოჯახთან Miso jahta. Tipi erti shakrien debedis kone bavshebs upro khshirat uvitardeba piris ghrus dazianeba da khrdzilebis anteba. Debedian bavshebshi iseni vitardeba upro adreul asakshi da atarebs upro tsvave khasias. Mati simdzime damokidebulia shakrien debedis kontrolis kharisse. Debediani bavshis dedan ra unda itsodes. Man uradreba unda miaktsios glikemis kontrols. Ხშირად გაუზომოს სისხლის შაქრის დონე, რაც მოითხოვს დედისგან საკუთარი შვილის დიაბეტის ღრმა ცოდნას. გარდა ამისა, დაავადების პირველ დღიდანვე განსაკუთრებული ყურადღება უნდა მიექცეს ბავშვის პირის ღრუს ჯანმრთელობას. Და პარადოქსი რა არის, რომ ზოგი დედა არ იცის ეს რასაკვირველია ეს სიმპტომები დასაწყისში, მაგრამ შემდეგში აუცილებლად უნდა ისწავლოს და განასხვაოს, რომ გამოკითხების დროს რაც უხერხული სიტუაცია არ შეიქმნას, მას შეიძლება პრეტენზიები კონდეს, რომ რაღაც ექიმი ვერ უნის კარგად ბავშვს, ამ დროს თვითონ არასკვა აკეთებს რაღაცას. აქ უნდა იყოს კომპრომისი. ორივე მხარე თუ კარგად აკეთებს ყველაფერს, ეს აკეთებენ ისთვის. იმიტომ კი არა, რომ თავი მოაწოდონ ერთმანეთს, აკეთებენ მხოლოდ ბავშვისთვის და ეს უნდა გავიგოთ ჩვენ და არავითარ შემთხვევაში კონფლიქტი ბავშვის მშობლებსა და ექიმებს შორის არ უნდა იყოს ამას დაკავშირებით, იმიტომ რომ უნდა იყოს უმაღლესი კონსენსუსი. Ai დიპლომატიის უნდა უნარი კონდეთ ერთ მხარესაც და მეორე მხარესაც. მემხედველობაში მაგ ბავშვების მშობლებს, თვითონ მოზარდებს და ექიმებს. Სამწუხაროდ, როცა ქალს თვითონ აქვს შაქრიანი დიაბეტი და პირის ღრუს დაავადებების განვითარების
მაღალი რისკი, ან უკვე აქ სპირის ღოს პრობლემები, თელ თავის დროს ყურადღებას და ენერგიას უთმობს ოჯახის სხვა წევრების მოვლას და საკუთარი თავი ავიწყდება. Ეს კი დაუშვებელია. ხედავთ რა, სადამდე შეიძლება იყოს ახლა. Ამე შესანიშნავი სურათები მაქვს, მაგრამ შემდეგში, როცა ჩვენთან ტექნიკური ბუმი იქნება, ამ სურათებს გაჩვენებდა ყოველთვის კარგად და გამოხსოვდება. Ехла, вроде შეკითხვა დავსვათ ახლა ჩვენი ტელემაყურებლების წინაშე. Пирисус ჯანმრთელობა რა არის? Ის ვიცით ჩვენ რა არის? Да пирисус ჯანმრთელობა მოიცავს ლაპარაკის, ღიმილის, ემოშენების, შეხების, ღეჭვის, ხლაფის და ზოგიერთი ემოციის გადმოცემის უნარს. Ткивилис дискомфортис და კრანიოფაციალური, კრანიო თავის წინ და სახის, ხო? ფაციალური სახე პათოლოგიების არსებობის გარეშე. პირისხვის ჯანმრთელობა ადამიანის ფიზიკური ჯანმრთელობის და მენტალური კეთილდღეობის განუყოფელი ნაწილია და შეიძლება ითქვას, რომ კაცობრიობის ისტორიის განმავლობაშიც ასევე ეს პროცესი ვითარდება და იხვეწება. ახლა წარმოიდგინეთ, რომ რაღაცა დრო იყო თავსოფლიოში ღიმილი მენტალური განვითარების, ვთქვათ, კეთილი განწყობის არავითარ სიმპტომს არ წარმოადგენდა. ხალხი არ იღიმებოდა. აბან გაიხსენეთ, 200 წლის წინ, 150 წლის წინ ნახატები ქალების გვაქვს ჩვენ გაღიმებული. ავიღოთ ძალიან მდიდარი ქალები, ვთქვათ, რომლებიც სახელმწიფოს მეთაურები იყვნენ და გამოჩენილი პოლიტიკოსებიც იყვნენ. Da, ძალიან დიდი როლი აქვს მათ სახელმწიფოებრიობის ჩამოყალიბებაში, მაგალითად დიდი ბრიტანეთის ელისაბედ პირველი. Ძალიან დიდ ხანს იმეფას ოდაშოვის, იმ დროს ამ დღეს არავინ არ მეფობდა. Თითოეული მისი კაბის ფასი იყო დაახლოებით რა ფასიცით, ზოგიერთი სახელმწიფოს ბიუჯეტის დონეზე იყო. დღევანდელი სახელმწიფოს ბიუჯეტზე ვიცახი. Აღიმებული სურათი არ დარჩა. Თითოეული სურათის დახატვაში რა თანხები იხარჯებოდა და ერთი, ესე სურათები კი დარჩა, მაგრამ ერთი სურათი არ დარჩა გაღიმებული. ერთი. მას ფოტოშოპის კბილები ჰქონდა ჩაშავებული. Რატო ჰქონდა ჩაშავებული? ცით ინგლისი იყო თავიდანვე ძალიან ესე იგი ჭკვიანი ასე ვთქვათ სახელმწიფო მართველების ხელში. Და ისინი მართავდნენ მთელ სახელმწიფოს და ეზობელ სახელმწიფოებსაც, კოლონიალურ სახელმწიფოებსაც და შაქრის ლერწმისაგან მათ პირველებმა დაიწყეს ტექნოლოგიის გაკეთება შაქრის. Შაქარი ძვირიღილდა და მეფეს დააკვდებოდა შაქარი, ინგლისის დედოფალს, ქალწულ დედოფალს დააკვდებოდა შაქარი არა. აი ამ შაქარმა იმოქმედა, რომ კბილები ჩაუშავდა. ასევე ცნობილი ქალი არის, ასევე ფრანგებს რო არ ვაწყენიოთ, საფრანგეთის იმპერატორის მეუღლე, ნაპოლეონის მეუღლე, ჟოზეფინა დე ბოგარნე. მასაც კბილები ჰქონდა შავი. მისი სილამაზე ცნობილი იყო, მან თავის სილამაზით მოხიბლა და კარგი გამჭრიახი ჭკუაც ჰქონდა ნაპოლეონს. ნაპოლეონს ხელი შეუწყო, რომ მას ასე მიეტაცა ძალაუფლება ერთ მომენტში, მე-19 საუკუნის დასაწყისში და გარცვლობას, მაგრამ მას არ ყავდა ერთი დეფექტი ჰქონდა, რომ მას შვილი არ შეეძინა ნაპოლეონისგან და ამიტომ ნაპოლეონი პოლიტიკური თვალსაზრისით მას გაშორდა და დაქორწილდა ავსტრიის პრინცესაზე. Და ერთი შვილი ყავდა, რომელიც შემდეგ ახალგაზრდა ასაკში მოხვდა ის. ქალებში პირისხვის ჯანმრთელობა მოითხოვს განსაკუთრებულ ყურადღებას. ვინაიდან მასზე ზეგავლენას ახდენს ისეთი ფიზიოლოგიური მდგომარეობები, როგორიცაა პუბერტატული პერიოდი, ორსულობა და მენოპაუზა. ორსულობისას პირისხვის ჯანმრთელობის განსაკუთრებული მნიშვნელობა აქვს. ვინაიდან ის პირდაპირ ზეგავლენას ახდენს, როგორც დედის, ისე ნაყოფის და ბავშვის მომავალ ჯანმრთელობაზე. ასე რომ ორსულმა დედიკოებმა, სანამ დაორსულდებიან, მანამდე უნდა მოუვალონ ბავშვებს და მერე შემდეგში პატარები რო არიან, აუცილებლად პირისხვი უნდა მოვლილი ჰქონდეთ. მე დარწმუნებული ვარ, ჩემი გადაცემის შემდეგ ასობით და ათასობით ქალი მიახცეს თავის პირისხვის ჯანმრთელობას, იმიტომ რომ ესეთი ლექცია ტელევიზიით დიაბეტთან დაკავშირებული პირისხვზე არ ყოფილა, მე ვფიქრობ, საქართველოს სატელევიზიო ისტორიის პრაქტიკაში. შაქრიანი დიაბეტის მქონე ორსულ ქალებში პირისხვის პრობლემების განვითარების რისკი და ალბათობა ძალიან, როგორია, დაბალია თუ მაღალია? Უნდა გითხრათ, რომ ძალიან მაღალი არის. ერთ-ერთ
კვლევის დროს, კარიესის გავრცელება, ფიზიოლოგიური ორსულობის დროს 91% ახდება. ხოლო პაროდონტის ქსოვილების დაზიანება კი 90%. კვლევების შედეგების მიხედვით შაქრიანი დიაბეტი აქტიურად მოქმედებს პაროდონტის ანთებით და ინფექციური დაავადებების პროგრესირებაზე, რაც მთელი რიგი გართულებების ახალშობილთა დაბალი წონა, პლაცენტის უკმარისობა, ნაადრევი მშობიარობა და პრეეკლამფსია, ეს ყველაფერი რისკის ფაქტორს წარმოადგენს. Стоматологиული და ჰიგიენური პარადონტული ინდექსების მაჩვენებლები ორსულების სხვადასხვა ჯგუფში სხვადასხვა დონეზე არის. Расекуრიდე ამ ჯგუფში აუცილებლად ჩვენ უნდა გამოვააშკარავოთ რა გესტაციური შაქრიანი დიაბეტი ორსულობის დროს შაქრიანი დიაბეტის განვითარება. Ტიპი 1 შაქრიანი დიაბეტი ავადმყოფები ყველანი ინსულინზე არიან, იმიტომ რომ მათი სასიცოცხლო პრეპარატი არის ინსულინი. Რაც უფრო მაღალია ხარისხი ინსულინის, რაც უფრო გამოცდილი ექიმი თანამშრომლობს ავადმყოფებთან და უნიშნავს ამას. ეს სწავლობს ვარიაბელობას, მეტაბოლური მეხსიერების უარყოფით ეფექტებს გამორიცხავს. ტიპი 2 შაქრიანი დიაბეტი, რომელსაც აუცილებლად კომბინირებული უნდა იყოს მკურნალობა, რამდენიმე პრეპარატი უნდა დაენიშნოს, თუ გართულებების სახეზეა, გართულებები ვთქვათ, რომელიც ჩამოგითვალეთ დაწყებული თვალიდან დამთავრებული დიაბეტურ ტერფის პრობლემებამდე, ეს ყველაფერი უნდა იყოს აღმოჩენილი, დაგეგმილი მკურნალობა და ყველაფერი ამის მონიტორინგი უნდა არსებობდეს და ექიმები და ავადმყოფები ერთად დაამშრომლებდნენ ამასთან დაკავშირებით და განათლება უნდა მივცეთ თუ ბავშვს აქვს პრობლემები, მშობლების დონე უნდა ამაღლდეს სოფლის და საერთოდ საზოგადოების დონე ამას დაკავშირებით უნდა ამაღლდეს. Ცუდი არ არის რომ ზოგჯერ თქვა პარლამენტმაც მოისმენოს რა არის სიახლე დიაბეტთან დაკავშირებით ჯანდაცვის სამინისტრო. Ჩვენ რამდენჯერმე ჰქონდა შეხვედრა პარლამენტის წევრებთან და ნახეთ როგორ არის გავრცელება შაქრიანი დიაბეტის პარლამენტის წევრებს შორის მაღალი არტერიული წნევა. Ну, ბუნებრივია მათ ახლა სადაცო კამპანიების შემოღების შემდეგ შეწყდა ესეთი ინტერესი ამის მიმართ, მაგრამ ეს აუცილებელია, რომ პროფესიონალის თვალი გადავხედოთ, ვინ არის დიაბეტთან დაკავშირებით. Ბოლო კვლევების მონაცემები ადასტურებს, რომ პაროდონტის დაავადებები ზრდის სისტემური დაავადებების განვითარების და ორსულობის უარყოფითი გამოსავლის რისკს. Амастан орсулобис дрос пародонтит патологиების გამოწვეული სისტემური ანთება აღრმავებს ინსულინ რეზისტენტობას, რასაც გესტაციური დიაბეტის ჩამოყალიბებამდე მივყავართ. Გესტაციური შაქრიანი დიაბეტი ვითარდება ორსულობის დროს და უმეტეს შემთხვევაში ქრება მშობიარობის შემდეგ. Მაგრამ ეს თავისით კი არ ქრება, უნდა ყურადღების მიქცევა და წონა არ უნდა იყოს, არ უნდა მოიმატოს მაღალი წონა არ უნდა კონდეს ორსულობის დროს და შემდეგ არ უნდა მოიმატოს ასევე. Ორსულ ქალში ჰიპერგლიკემია ზრდის პირის ღრუს ინფექციების ღზილების დაავადებების, კარიესის, პირის სიმშრალის და სოკოვანი ინფექციების რისკს. ხედავ, ორსულ ქალს დაახლოებით 10-12 კონსულტანტი ყავს ამ მშობიარობის და ორსულობის პროცესში და მშობიარობისასაც კომპლექსურად უყურებენ ამას. მეანგინეკოლოგები, ფიზიოლოგები, კარდიოლოგები, ენდოკრინოლოგები 10-12 სხვადასხვა დარგის წარმომადგენელი მონაწილეობს ამაში. Სულ რამდენიმე ხნის წინ ჩაყარებულმა კვლევამ დაადასტურა, რომ გესტაციური შაქრიანი დიაბეტი უფრო ხშირად ვითარდება პაროდონტის დაავადებების მქონე ორსულ ქალებში. კვლევაში ჩართული იყო 256 ქალი გესტაციური შაქრიანი დიაბეტი, ამ ქალებიდან განუვითარდა 22-ს. ყველა ამ ქალს აღენიშნებოდა პაროდონტის ბაქტერიების და ანთების უფრო მაღალი დონე. Და მტკიცებულება იმის შესახებ, რომ ღზილების დაავადება ზრდის გესტაციური შაქრიანი დიაბეტის რისკს, ანუ ორსულობის დიაბეტის რისკს, მიუთითებს, რომ აუცილებელია სტომატოლოგის კონსულტაცია ორსულობამდე, თუ ორსულობა გეგმიურია ამ ჩასახვიდან მალევე. Ახლა ერთ-ერთი ფაქტორია, ხედავთ, მე ენდოკრინოლოგი ვაგზავნი ჯანთელკას, პრაქტიკულად ჯანთელკას, სტომატოლოგთან, რომ ჩასახვამდე შევამოწმოთ პირის ჯანთელობა. როგორ მოგწონთ? როგორი მაღალი მოტივაციის მქონე ზრუნვარი ქალზე, მომავალ თაობაზე და ნაყოფზე, რომელიც უნდა განვითარდეს
Tai bătuș, da, șem de Kaiser, tu s-jam teli de tischel și da. Cargo uris sarmoat nes, tu e logicurat mihte mi tamasul. Oela dava de baromer sarmoat epos, coutu și gneva, mistris dama de pe tiriski spactori, da, sași și sva dava de pe bizgani televizatus. Parodontis dama de pe mișamo halibe, ba gestați ușa crien de pe tizrus, șeli bagamotsu urios, imave mecanisme, trați tipi ertide, tipi ușa crien de pe. Tunța, hiperglicemia, hangzgioba, ucruhan moglia, vidreșa crien de pe tizda, Sfati pe pizdros, da, și obierăm și în drept. Rogul țesi, unde dau un des normas. Tu ai garpe uțila, te raga să dama te viti factore viera, tu ai zane în magali zona, zane în magali stresi, tu ai ketoați dozi ori sub obizdros, da, se șembe. A da, se veșem tuevi, ram de înger, tu ai voi să ori sulat, da, gestațiuri diabeti ram de înger, ganul uitat. Hiperglicemia, ședere, subuchia, da, hanmoglia, emisatis rom, seriozul lor opitigavle na iconios od zile bizarbilita zlovan structure pse. Anu gamoițios paradontiti. Paradontis da aldebe bizda gecasti ușacrie în diabetis kavși vis alternativului axna șem de gnairia. Paradontis da aldebe usis data da aldebe bizda gestaci ușacrie în diabetis gamoițios factoria. Orsubo bisas paradontis infecția sistemul antebit reacția sițuips Orsuloba, isedat stresul în gomoreoba care s-a tris, romansați antibiti activă, dar am o hatul insulinez de doba hasiatips. Parodontis infecții, am o ceul, dama te biti insulinez de doba, ia oare se sube arsebul gomoreobas, lasați gestațiul și acrie în diabetis, gamul telegram de Mihalar. A chider tip actoriare, dama te biti factor gestațiul și acrie în diabetis, gamul telegram. Deci are ședere cu Magalia Saki, Orsul Calis, da? Aseve, didi zona. Normaze, magali zona. Araperi sirtsvili arari orsulubamde kalma. Ahalgazda kalma izrunos tavis fizikul dvomareobaze. Rot miaktsios imaso ro zona normaluri kondes, es qualaperi karg shedeks moidas. Karg naqobs moidas. Jansag naqobs. Da bolos ertegive genetikuri faktori sheleba aertianebdes rogorc parodontis gavadebs aseve gestatsiuli shakrien diabetis ganvitarebas. 16 წელს ჩატარებულმა მეტაანალიზმმა გვაჩვენა რომ პაროდონტის დაავადება არის როგორც გესტაციური შაქრიან დიაბეტის ისე ორსულობის ცუდი გამოსავლის რისკის ფაქტორი. Და თურმე რა ხდება, ხედავ, კვლევის შედეგების მიხედვით რისკი მატულობს ორჯერ. Აუცილებელია ფართო მასშტაბიანი პროსპექტული ხანგრძლივი კვლევების ჩატარება, რომლებიც საშუალებას მოგვწევს შევისწავლოთ პაროდონტიტის და გესტაციური შაქრიან დიაბეტის განვითარების და ურთიერთკავშირის შესახებ. Ყველა ეს ფაქტორები აღმოაჩინოთ. Პაროდონტიტი არის განკურნებული დაავადება, დიახ, არის უდავოდ განკურნებად დაავადება ორსული დიაბეტიანი ქალების პირისულ შემოწმება და პაროდონტის დაავადებების გამოვლენა ორსულობის ადრეულ პერიოდში და მათი ეფექტური მკურნალობა პირისულის ჰიგიენასთან ერთად საშუალებას გვაძლევს თავიდან ავიცილოთ ორსულობის და მშობიარობის უამრავი პრობლემა. დიაბეტიანი ორსული ქალების მართვაში სტომატოლოგებს განსაკუთრებული როლი ენიჭებათ. Ახლა განათლებული კარგი სტომატოლოგები, რომლებიც უმრავლესობას წარმოადგენენ ამ არმიის, ამათ მოეწონებათ რა საგულია ჩემი ეს დასკვნა, რომ მათ მართვაში გარკვეული როლი მიუძღვა პაციენტი. თქვა შეიძლება მას წარმოადგენაც არა როა რაღაცა. Шакриен диабети შეიძლება კონდეს და წარმოდგენენ стоматоლოგია ჩმიდას იმასთან დაკავშირებით რომ ეს არის შედარებით მაღალი ასაკის წარმომადგენელი სუქანი და წინა გესტაციური წინა მშობიერობის დროს კონდა გესტაციური დიაბეტი ჩმიდას იმასთან დაკავშირებით რომ ამ ქალს შეიძლება ასევე განმეორებით განუვითარდეს შაქრიან დიაბეტი გესტაციური შაქრიან დიაბეტი 5-დან 1 ხო ესე იგი კარგავს ერთგვილს, წარმოადგენენ დიაბეტთან დაკავშირებით. 5-დან 1. ამიტომ საჭიროა სკრინინგი, დროული გამოვლენა და ადეკვატური კურნალობა. საშუალებას გვაძლევს ეს ყველაფერი თავიდან ავიცილოთ, ან შევაფერხოთ, როგორც შაქრიან დიაბეტის, ასევე პირისულის უმეტესი დაავადებების განვითარება. Და ამის რისკიც.
Piris grus ჯანმრთელობის შენარჩუნების გზით სტომატოლოგებს შეუძლიათ შეამცირონ დიაბეტთან დაკავშირებული ავადობის და სიკვდილობის დონე. Stomatologis roli, როგორ შეიძლება იყოს, ასე ვთქვათ, შაქრიან დიაბეტის და პრედიაბეტის სკრინინგში. Მსოფლიოში, ედა 537 მილიონი დიაბეტიანია დაახლოებით, ნახევარ შემთხვევაში დიაბეტიკი არ არის დიაგნოსტირებული და დაახლოებით 350 მილიონზე მეც გლუკოზის მიმართ ტოლერანტობის დარღვევა აქვს და აქედან 2-3 შაქრიან დიაბეტი შეიძლება განუვითარდეს უახლესი ახლოსი 10 წლის განმავლობაში. Стоматологთან ვიზიტი ყველაზე ხშირია მოსახლეობაში ამხრივ, ჩვენ უნდა ვაღიაროთ ის, რომ სტომატოლოგებთან ვაგებთ. Კონტაქტი ნაკლები გვაქვს ამოტყობა. Стоматологებს ჩვენზე მეტი კონტაქტი აქვს და ამიტომაც ისინი, ასე იგი, კარგად იყენებენ თავის როლს და ყველაზე კარგი ოჯახის ექიმები არიან, თუ გარკვეული კუთხით შეხედავთ ამ სიტუაციას სტომატოლოგების კონტაქტს ამათობებთან. Სისხლის შაქრის დონის განსაზღვრა სტომატოლოგიურ კაბინეტში ბევრ შემთხვევაში საშუალებას მოგცემს გამოვარნოთ არა დიაგნოსტირებული შაქრიან დიაბეტი და ეჭვი მივიტანოთ პრედიაბეტზე. Პრედიაბეტი ეს არის ბოლო სტადია, რომლის მოულელობის შემთხვევაში ვითარდება შაქრიან დიაბეტი. Ამ სტადიაზე შესაძლებელია ჩვენ შევაფერხოთ ან მოახდინოთ უკუ განვითარება. Რომელი ჯობია? სახელმწიფოსათვის ჯობია, რომ ისეთი დაავადება, რომელიც ამდენი უამრავი გართულებებით არის, შევაჩეროთ, რასაკვირელია, და შევაჩეროთ ადრეულ სტადიებს. Რა როლი ენიჭებათ სტომატოლოგებს დიაბეტის პრევენციაში? Სტომატოლოგებს, როგორც ყველაზე დიდ პროფესიონალებს პირველი რგოლის ექიმებს შორის, შეუძლიათ არა მარტო გამოგონილი დიაბეტის განვითარების მაღალი რისკის მქონე ბავშვები და ზრდასრული პირები, არამედ გარკვეული წვლილი შეიტანონ როგორც დიაბეტის, ისე მისი გართულებების პრევენციაში, პროგრესირების შეფერხებაში. ხედავთ, ბავშვები, რომლებიც დაში ჩამორჩებიან, ვერ იზრდებიან, ამას სტომატოლოგები შეამჩნევენ დროზე. Უნდა მოგახსენოთ, რომ მთელ მსოფლიოში დეფიციტია პედიატრი ენდოკრინოლოგების რაოდენობა, მათ შორის ექიმებით ყველაზე მეტად დაჯილდოებული მსოფლიოში საქართველოს სიტუაციაში. ექიმების რაოდენობა საქართველოში ყველაზე მეტია. Და ერთ-ერთი რასაკვირელია, სტომატოლოგები მეტი არის, რასაკვირელია, მეტი მე კრიტიკულად კი არ უყურებ. კიდევ უნდა მეტიც იყოს, რასაკვირელია, უნდა იყოს მეტი პროფესიონალები. Რა როლი ენიჭებათ სტომატოლოგებს დიაბეტის პრევენციაში? ყველა დიაბეტიანი პირი რეგულარულად უნდა ეცვიოს სტომატოლოგს. Ერთ-ერთმა კვლევამ აჩვენა, რომ დიაბეტიან პირებში ღზილების მკურნალობა აუმჯობესებს გლიკემიის კონტროლის ხარისხს, აფერხებს დიაბეტის პროგრესირებას და ქრონიკული გართულებების ჩამოყალიბებას. ეხლა ამაზე უკეთესი რა არის? წარმოგვიდგენიათ, რომ ენდოკრინოლოგებს ეხმარებიან სტომატოლოგები პირის ღრუს ჰიგიენით და კბილების ღრმა პროფესიული წმენდის გზით. წმენდა უნდა ხდებოდეს ნადებისგან და შეუწყობს ხელს რას? გლიკემიის მეტაბოლიზმს უწყობს ხელს და გლიკოჰემოგლობინი, რომელიც ინტეგრალური მაჩვენებელია შაქრიან დიაბეტს, ის ქვეითდება და ეს ყოველთვის მისასალმებელი არის. პირის ღრუს დაავადებების მკურნალობა დიაბეტიან პირებში ინდივიდუალურად ხდება და ასევე ის ითხოვს ინტენსიურ მიდგომას. ხანძრივი დროის განმავლობაშიც უნდა ხდებოდეს ამის დაგვირება, თუ რაიმე არის დაზიანება. პაროდონტის დაავადებების მქონე დიაბეტიანი პაციენტების მართვა ინტერდისციპლინარული მიდგომას, ენდოკრინოლოგის და სტომატოლოგის კიდრე ურთიერთობას მოითხოვს. ორივე დარგის სპეციალისტი აქტიურად უნდა ჩაერთოს დაავადებების კონტროლსა და მართვაში. Როგორც სახმუნო მონაცემები ადასტურებენ, შაქრიან დიაბეტი მთელი რიგი ბიოლოგიური მექანიზმების გზით ზრდის პაროდონტის დაავადების განვითარების რისკს. ნაკლებად არის შესწავლილი, რა გამონდენას ახდენს და რა მექანიზმებით მოხმედებს პაროდონტის დაავადებები გლიკემიის კონტროლის ხარისხზე. დასაშვებია, რომ პაროდონტის დაავადებები, ისევე როგორც სიმსუქნე, იწვევს და აღმოებს ინსულინის რეზისტენტობას, რაც თავის მხრივ აუარესებს გლიკემიის კონტროლს. ისედაც ორსულობა მოდელივით არის, წარმოდგენიათ ამ ინსულინის რეზისტენტობის მოდელივით არის და ქალის ფიზიოლოგიური მონაცემების მიხედვით ის ბეწვის სხივზე გადის. თუ კარგად გაიარა, არც ერთი დაავადება აღარ დარჩება მას და თუ ვერ გაიარა კარგად და რამე
punkti chaiqra ik shesozlebelia tu es punkti igos shesozlebelia gestatsiuli shakriendiebet da ganvitades hiperglikemia rats gargoulis sheuknis naqobs da tu diabeti mouvlili ari tu droze gaketta qolaperi da professionalebi ulian amas aravitari qola riskis faktori ikneba nolze daqanili glikemis optimaluri kontroli tavis khlus dis parodontis davadebebis khmnalobis efekturoba anu diabeti ari mouvlili kargat Pirisulus, ce am făcut, robot, scargatari. Ai nimic, tata, sa ți și vei rotuine. Orum, hrivi, mozroba. Etis, privat, sunt aibos, mozroba, dar mi-e ore privat. Ce un ara perihal s-ar gușli, socrioși, snobiliari, endocrinologi, vizita stomatologi, vizme gobroba. Pirisulus, ce am făcut, saerto, ce am făcut, etil, drobis, da, si s-o să-i scharischi, erteti, ziritati, mačo nevelia. Ama sahnișnos, socrio, ce am făcut, s-o organizația. Tabulos, raguer tieneps, medicinis da adamienis istoriaș. Raguer tieneps. Diabeti, credat, edersis papirus și romelis datari rebulie, ce un cel tagliț oameni de atas și vidasi, atas hutasi țlisțin, ahțeri de paciente psisieti în drumul rebulie, romelis drosat, aveliș nevodat, gazile rebulie, țurulit, ahșiri șardo. Sărăciun, istoria, ce mă gândi la Egiptise, ce am zerebi, papirul sebze, te-ai versis papirul si, s-a acțelit de kvilis dama de vădă, kvilis tkivilis sa ținem de go, ți-am lemit sa sebe, da, te-ai versis sa ținem de go, coasa la miari da haturi, da, e că se ieri buni pe vitali, ce a zerit de la peria se ro, ți-am gândit, e drăulat, atas vidas, atas hutas, iți lisțin, ჩვენ წელ თაღრიცხვამდე, ანუ ვაშორებს ჩვენ 3600 წელი ამ ვითარებებთან. Და ჩვენ წელ თაღრიცხვამდე დაახლოებით მე-5 საუკუნეში განთქმულმა ინდოელმა ხირურგმა სუშრუტამ თავის ნაშრომში სახელწოდებით სამჰიტა აღწერა დიაბეტი წერმინით მადუმეჰა. გამოყენებით რაც ითარგმნება როგორც თაფლის ბავში შარდი. Da, mar pirmul magnișnă, nu polis, vada să compromorim sa se boba. Romul să stresa să leba tipi eti, da tipi ori și acrien diabeti. El adre, e hot tipi pirveli, da tipi meore. Dar atunci șețua, șeițuala, am sau cune șeițuala, da, șețuala mai, pa pirveli de meore, rotcot. Tipi eti, da tipi ori și acrien diabeti. Drugeri, romauri, meore, e bună tertmeti. Da, mere e bună troie, adgana se. E pirveli da meori, iar pirveli gadadis meoreși. Pirveli meoreși ar gadadis. Uproxira tari, slom, tipi ori șaprien diabetis dus, insulin svihenet, cunde insulin, vom care vle pe ariane, cunde, rixem tăuși. Funcția este irhueva, este gamoetișeva, cu ciumana girgoare, vera țarmoem, si insulin svergamo, cum se discuteva tipi erti. Hai să-i situația țară. Cunde ce-l tagăți, homde, atasi țelii, ca vine mașinile, doilea chirurgma, ahțera, parodontis randenime dava de bar, omul să se ahasiate, da, vine bistakarva, da, circomani gamona deni. Anu, sușut asta, midiu de nama, tu pe omul să-ți contă ce a crien diabeti. Da, ma na se ahțera, e rezolus dava de bebi. A se vede snobili mepevi, Henrich Merve, Didi Britanetis mepe, Inglisis mepe, Etiomi armoguiet, armoguiet, ahovani ca siho, Metri de 83 იყო 500 წლის სინათი იყო კომპოზიტორიც იყო ის რელიგიის დამაარსებელი პროტესტანტული გამოიყო კათოლიკურ ეკლესიას 6 ცოლი ყავდა 2 ცოლი სიკვდილით დასაჯა ეს დღევანდელ პრეზიდენტისებული არის ყველაფერი ინტრიგები იყო და მისი ოცნება იყო რომ ყოველდღე ვაჟი მეკვიდრე და მაინც ვერ გაუჩნდა ხარისხიანი ვაჟი და გაუჩნდა ხარისხიანი დედოფალი Virgini, Elizabet I, promosat skonda aseve probleme bi Elizabusa da kapširebit. Es Henrich Merve, ver mokla, verc malaria, romelis skonda ojakhshi tuberkulozi iqo, kolera mdzivnarebza, shavi chili, diarea, gasukhta ise 168 kilogrami iqo, da musris garshemotsiriloba 170 santimetri khonda tsanuglianiat. Ერთ დღეში ჩამდა იმდენს, რამდენსაც ჩვენ ახლა სოვიეთი ტელემაყურებელი ერთი თვის განმავლობაში ერთად აღებულია 30 მაყურებელი ვერ შეჭამს. იმდენს ჩამდა ერთ ჯამაზე. სვამდა ღვინოს ალუბლის წვენში გარეულს და ადრე ასაკში მოხდა. რისგან? დიაბეტის გართულებისაგან, დიაბეტული ტერფი ჰქონდა მას და
amici să se aibă. Mă culevari arăvar medicinii istoris, pentru a avea câte bărbi zigni, am asta dacă avșii de bit, da, am zigni și mi-ți te bule solit misi rațion, este fiu cum nălăba să se ceva de scotă șoris. Da, e ca vădun, Elisabet să-ți cundă șacri în diabet, nu mas câile bi cundă ceașa e bule, robot zigitart, șacri și ceamis gamo, zedmeti șacri și ceamis gamo. Josepina Bonaparte să se probleme bi cundă, parodontis, de după ali Victoria de prinț Alderti, prinț Alderti ormuz dourit zvis mokta. Mas, canume urebeli, se intensiv, bistrivile bi cundă, piris roșii, e tro parodontis gamo, da, parodontitis gamo, da, e scardă, e scardă, ormuz dourit zvis asaci sau vidurul, ți-ane povațecație, e sorive germanului, ți-ar mașo bisigune, în inglis, inglisii sami pus hemzone lupten. George Washington să-ți condă problemele pirisului scurii, mas diabetii ar condă, da Abraham Lincoln să-ți condă pirisului da la de bebi, câpile de misi ar vargă, da. George Washington să problema condă ca utrata protezită, protezită în ahevar gaiecile pirisului și operația gaucete, să se sdena nivira odenobit condă, mașin hoeset chirurgevi, stomatologevi, arihunenda, arți șurulevi chirurgevi, arihunenda, ეს მოხდა დაახლოებით რამდენი წლის წინ 222 წლის წინ მოხდა ეს პრეზიდენტი არ იყო ჯორჯ ვაშინგტონი პენსიაზე გასული იყო მეორე სისხლი დაკარგა და ეს დალაქები ბუნალობდნენ ამას და კიდე მათ გამოუშვეს ვენდური სისხლი ეს ბუნალობის მეთოდად ითვლებოდა ეთქობა ამას ჰიპერტენზიების დროს მარობდნენ და წლის გამოუშვება შეულობდა ხალხს მაგრამ აი ამ შემთხვევაში ვაშინგტონს ვერ უშველა აბრაჰამ ლინკოლსაც ფილები ჰქონდა capucevului sunu. John Adams a-ți conta aseve probleme vii pirisului sunu. Hrivda este lipsul la paracobda, este rog halki da ținut am asta. Ronald Reagan su gamoțului de conta kvilevi, ceatumului conta kvilevi, da, ceam te lovit smagare eho. Mao Zedun's conta aseve pirisului sunu de bebi, su ceașave muli conta kvilevi, da, paradontivi conta suni conta pirșita, mas conta aseve fobia. A ieșinul, da, țarmodine, stomatologul tan mislis, da, kvilis kivic veritat, da, etko, bai, por mancan arumeri sa drevo, mecanicuri, tkivil sanicek, da, masli, tkivil sanicek, da, a se vede, ce tu ești, nu, ce ni tau, mi se tu ești nacional, ca să-ți prejnem, sa fi tăgav și smeta, să-ți conda, a se te fobia, ieșinul, da, stomatologul, da, masli, argi, protezi ar conda, zeta, da, kveda protezi, are cu pixire, cu libergat, mulți rog, da, da, cam tot cum e bizdros, se iubește, am achinjat la situps, da, ertei situis mai mult, mai ure situa esmo da hals, da, am asim da cam șerebi, anecdote biz bevriho. Alții au pili zrus, că da, tram, că nu nici nu da, pili da pili maciole velia, se ve markeria, ceamtelobis, hanzliobis, se ve tavide nacilebis, prevențiuri, markerii, sac, da, socialul, culturul, donis, amaglebași, pirisul ჯამ თელობა ერთ-ერთი წამყვანი არის, თუ სხვა დაავადებები შეიძლება არ ჩანდეს. Და ეს კი ჩანს. Და რაც თავარია პირისულ ჯანთელი პირისულ არის ღიმილის მომცემი. Და ეს ღიმილი, ასევე ადამიანები, რომელსაც პირისულ დაზიანებულია, გარიღიმებიან ისინი და მალავენ ამ ღიმილს და ეს ღიმილი ჯანთელობისათვისაც კარგი პროცესია. სიცილის დადებითი არის, სიცილის დროს ბევრი დადებითი ჰორმონი გამოიღოპა, რომელიც განწყობილებას ამაღლებს ხალხის და ისინი როიცინიან და თავის თავსაც ბუნალობენ და საზოგადოებაშიც განწყობილებას ქმნიან. ახლა შაქრიანი დიაბეტის დებიუტის პერიოდში ხანძლივი ჰიპერგლიკემიის დონე, რომელიც მომავალში გავლენას ახდენს გართულებების განვითარებაზე, მიუხედავად მოგვიანებით მიღწეული გლიკემიის ოპტიმალური კონტროლისა, არის მეტაბოლური მეხსიერება. Da metabolul მეხსიერება შეიძლება იყოს უარყოფითი, metabolul მეხსიერება არ დადებითი. Დროზე დაიწყე უნალობა დაგიფასებს ამას. Ორგანიზმი ყოველთვის გაცნობებს, რომ შე რაღაცა გაქვს. მოგემატა შაქარი, წნევა მოგემატა. როდესაც პაციენტები ურატებას არ აქცევენ და მოულას დაავადების მოულას თავიდანვე, მათ ემართებათ პირიქით უარყოფითი მეხსიერება და ეს მათ ხელს უშლის შემდეგში ჩვენ ექიმებს და მასაც ხელს შეუშლის, რომ მართოთ შაქრიანი დიაბეტი. აი ესეთი სიტუაცია ამ ორი გიგანტი პათოლოგიების საზღვარზე. შაქრიანი დიაბეტი ერთის მხრივ და მეორე მხრივ პირისულის
დავადებები. აი ესეთი ამბები არის. მომავალ შეხვედრამდე, შემდეგ შეხვედრაზე კიდევ საინტერესო თემები იქნება. გისურვებთ კარგ გემოსპირში, კარგ ხასიათს და კაი საჭმელების დაგემოვნებას ამ დღეებში. მადლობთ ყურადღებისათვის. მოგწერეთ, დაგვიკავშირდით. ველით თქვენს ყურადღებას. Thank you.